დღეს არის სპაიდერ სონიკის პირველი დღე. ბოლოს და ბოლოს არსებობს სკოლა სპაიდერ სონიკისა და მისი ყველა მეგობრისთვის. შევძლებთ კი ყველა კურსის ჩაბარებას, რომ მივიღოთ ლეგენდარული სპაიდერ სონიკის კოსტიუმი. წავედით! სწრაფად, სწრაფად, სწრაფად! დღე არ დადგა ისეთი საოცარი სკოლისთვის, როგორიც ეს არის, რადგან დღეს სპაიდერ სონიკის სკოლაა. დიახ, მე ვიქნები სუპერგმირი. საოცარია, ბოლოს და ბოლოს ასეთი სუპერგმირებისთვის სკოლა არსებობს. თუმცა ვხედავ რამდენიმე უცნაურ რამეს, რაც უნდა შევამოწმო. მოკლედ, პირველ რიგში შენ შადოუ ხარ? რა ჯანდაბა დაგიშვია სიმბიოტიზაციის შემდეგ? დიახ, სონიკ, ნამდვილად, ეხლა მე სიმბიოტი ვარ და უნივერსიტეტის დიპლომსაც ავიღებ. და შენ ისეთი სევდიანი ხარ, რომ ჯერ კიდევ კოსტიუმიც კი არ გაქვს. რა საცოდავი ხარ? ასე სკოლაში ვერ შეხვალ. ჰეი, პატივისცემა გამოიჩინე, ეს მართალია. ჩემი კოსტიუმი არ მაქვს, ვერ შევალ, ნაკს. ნაკოს, ძალიან მაგარია შენი სპაიდერ ნაკლზის კოსტიუმი. ეს მათხოვებ? კაი რა სონიკ, ნუ მეხუმრები, სკოლაში სუპერგმირის კოსტიუმის გარეშე მოხვედი, ასე პირველ კლასშიც ვერ შეხვალ. ვერ დაგეხმარები, იმიტომ რომ ეს კოსტიუმი დედაჩემმა გამიკეთა და შენც რომ დაგიკეთოს, დედაშენმა გაგიკეთოს. ჰო, მაგრამ დედაჩემი შენს ტომს გაანადგურა. მოკლედ, დაივიწყე, მე ტეილსთან მივდივარ. ის ჩემი ნამდვილი საუკეთესო მეგობარია. ტეილს, შენ ხო მომცემ შენს კოსტიუმს, ან დამეხმარები ერთის გაკეთებაში, ხო ასეა? ესე იგი, სონიკ, ჩემი კოსტიუმი სპეციალურად შეკერილი ლიკრისგანაა. მეორადია და მეტი აღარ მაქვს. მართლა ძალიან მინდა დაგეხმარო, მაგრამ ამ თუთას ვერაფერს გავაკეთებ. ჯანდაბა ტეილს, მოიცადე ერთი წუთით. შენ ხო მეიმი ხარ, გაზრდილ ხარ და შენი კოსტიუმი ძალიან მაგარია. მადლობა სონიკ, თუ მინდა გავიხდი და მოგცამ რომ შენ ჩაიცვა და სკოლაში შესვლას შეძლე. მოდი, ძალიან მადლობელი ვარ ეიმი, მაგრამ ეგ კოსტიუმი ჩემზე არ ჯდება, ქალისაა. იმედია სადმე კოსტიუმს იპოვი, თორე თუ არა სკოლაში ვერ შეხვალ და მე მინდა შენთან ერთად წავიდე სიმპათიურო. ჯანდაბა, მეც მინდა, მაგრამ ასე არ გამოვა. მოდი, თქვენ სიმბიოტები ჯგუფი ხართ. წესით სიმბიოტები სპაიდერმენის მტრები არიან. როგორ აპირებთ სკოლაში შესვლას? მე ვარ სიმბიოტების ჯგუფის ლიდერი. შეიძლება ბევრ კურსს ვერ გავიაროთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ჩვენი ახალი სიმბიოტი შადოუ სიმბიოტების მეფე გახდება. ნახავ! ესე იგი, და ჩემთვის სიმბიონტი არ გექნებათ, ხო? ბოლოს და ბოლოს ეს მაინც კოსტიუმად ითვლება. სიმბიონტი შადოუს მივრიცით. ის ჩვენ რჩეულია, შენ სხვა მოძებნე, სულელი. ვაი დედაჩემო, დედაჩემო, რა ცუდ დღეში ვარ. მჭირდება კოსტიუმი და მოიცადეთ ბიჭებო. არ ვიცი თუ სწორად გაიგეთ სპაიდერ სონიკის კონცეფცია, მაგრამ ის სუპერ გმირი იყო, არა პირდაპირი მნიშვნელობით ობობა. რა ჯანდაბაა? ჩუმად, ნუ გვიპუჩებ ილუზიას. გვინდა ოპოებად შევიდეთ და მორჩა. რა მოხდა რომ usვენოები ვართ გეზიზრდებით? მაშინ მოითმინე სულელო. არა, უბრალოდ ვიფიქრე, იქნებ თქვენც გეკბინათ, ხო იცით რომ სკოლაში შევიდე და ასე შემდეგ. ჯერ გვაგინებ და მერე დახმარებას გვთხოვ? სადი შენი გზით? სიმართლე რო ვთქვა, მართალი ხართ. ბოდიში ჯანდაბა, ეს თქვენ ხართ ღმერთო ჩემო. ეს ბოროტმოქმედების ჯგუფია. რა ჯანდაბაა? მე მიმირებ თქვენს გუნდში, კოსტიუმი მჭირდება. <laughs> არა, ჩვენ ვართ სპაიდერ სონიკი, ჩვენ მკლავთ, არ ვეხმარებით. თუ ჩვენს ძალას ან ჩვენს კოსტიუმს გინდა, ჯობია აქედან წახვიდე სანამ შენ ამბავს მოვრჩებით იდიოტო. ვაი ჯანდაბა, ეს ისეთია როგორც პლაკატის გაკეთება წინა დღეს, წინა ღამეს. ეს პროფესორ აირონ მენ სონიკო, რა თქმა უნდა, ის სპაიდერმენის მენტორია. ეს შეგიძლია დამეხმარო რომ კოსტიუმი მქონდეს. თუ არა, სკოლაში ვერ შევალ. კარგი სონიკო, სიმართლე რო ვთქვა, ჩემი სისუსტე ყოველთვის შენნაირი ადამიანი იყო. ჩანს რომ დიდი პოტენციალი გაქვს, რომ ძლიერი სპაიდერ სონიკი გახდე, ამიტომ კოსტიუმს მოგცემ. მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ყველა ვინც ამ ვიდეოს უყურებს, დაალაიქებს, გამოიწერს არხს, ჩართავს ზარს და კომენტარებში დაწერს სიტყვას სპაიდერ სონიკი. დედაჩემო, ეს ძალიან ბევრი მოთხოვნაა, მაგრამ ეს მჭირდება რომ შევიდე. ასე რომ მეგობრებო, გენდობით თქვენ. სწრაფად ამ წუთიდან მხოლოდ 20 წამი გავს რომ დაალაიქო. არხზე გამოიწერე და ზარი ჩარტე. რომ მიიღო სპაიდერ სონიკის კოსტიუმი, კომენტარებში დაწერე სიტყვა სპაიდერ სონიკი და შენ შეძლებ მიიღო ეს საოცარი კოსტიუმი. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო გვეწურება. არა, არა, არა. ეს საოცარია. მე მაქვს სპაიდერ სონიკის კოსტიუმი, დიახ. და ეს უბრალოდ კოსტიუმი არ არის, რადგან ყველამ ძალიან დაუჭირა მხარი ამ ვიდეოს, ამიტომ ეს კოსტიუმი ყოველ ახალ კურსთან ერთად გაუმჯობესდება. აბა, რას ველოდებით? დაიწყოს გაკვეთილები! მზად ვარ? კარგი, კარგი, კარგი. ყველას მოგესალმებით სპაიდერ სონიკის სკოლის პირველ კურსზე. ეს პირველი კურსი ძალიან მარტივია და ყველა, ვინც სწორად უპასუხებს ერთ კითხვას, ჩააბარებს. კითხვა ასეთია: რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი სპაიდერ სონიკისთვის? გმირმა, როგორიც ჩვენ ვართ, რას უნდა მიაქციოს ყურადღება უპირველესად? დედა, რა რთულია? მგონი სხვებს მივცემ პასუხის უფლებას, რომ ჯერ ისინი უპასუხონ და მე meanwhile კარგ გამოსავალს მოვიფიქრებ. როგორ მე უნდა ჩავაბარო ეს კურსი, რომ ჩემი კოსტიუმი გავაუნჯობესო? დავიწყოთ ბოლოდან. აბა, რას მეტყვით? ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ხელი გქონდეს, რომ ჩვენი სიმბიოტის ძალები გამოვიყენოთ, გავფილაკდეთ და რაც შეიძლება შორს მივაქციოთ. რა ჯანდაბაა ეს პასუხი? შენ როგორ მოხვედი ამ სკოლაში? ჩაიჭერი? ესე, მე მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ასეთი ხალხის ჩამა. ხო, ყველას გადაყლაპა. რა ჯანდაბაა? შენ სულელი ხარ თუ რა გჭირს? ეს სწორი პასუხი არ არის. გაგიშვი. ესე, მე მგონია, რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ხოჭოების ჩამა, არა? ბოლოს და ბოლოს ჩვენ ობობები ვართ და ხოჭოებს ვჭამ. ხო, ხოჭოების ჩამა. მაგრამ შენ ხო იცი, რომ სპაიდერმენი სუპერგმირია და არა ობობა. შენ უკვე ნახევრად გარდაქმნილი ხარ. რა ჯანდაბაა, გაგიშვი. ყველაზე მნიშვნელოვანი სპაიდერმენისთვის, როგორც გმირისთვის, მისი მეგობრებია. არასოდეს დატოო არავინ უკან. ვაუ, ეს პასუხი ძალიან კარგია, ეიმი. ჩააბარე, გილოცა. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანების ჭამაა. მაგრამ სხვა რამე უნდა უთხრა მასწავლებელს. ესე იგი, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ადამიანების გადარჩენაა მგონი. ვაუ, გილოცავ, ეს ერთ-ერთი საუკეთესო პასუხია. ჩააბარე, შადოუ. ესე იგი, სპაიდერმენისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ძალა. არ ვიცი. ანუ, ვიცი რომ ეს ძალაა, მაგრამ მხოლოდ მაშინ თუ მას სიკეთისთვის გამოიყენებ. ეს პასუხი არასრულია, ასე რომ ვერ ჩააბარე, ნაკლზი. ყველაზე მნიშვნელოვანი სპაიდერმენისთვის არის კოსტიუმი. რაც უკეთესია კოსტიუმი, მით უკეთესი იქნება გმირი. მეტი ტექნოლოგიური გაჯეტები და ბევრად მეტი უნარი. ღმერთო ჩემო, თეილს, ამას ყველასგან ველოდი, შენს გარდა. შენ ვერ ჩააბარე. კოსტიუმი გმირს არ ქმნის, გმირს მისი ქმედებები ქმნის. ეს პასუხი საშინელია. მოკლედ გადავიდეთ ბოლო მოსწავლეზე. ოი, არ ვიცი რა ვთქვა. ყველა კარგი პასუხი უკვე თქვეს, ცუდებიც ასევე. მოდი იფიქრე. მოიცადე, მგონი მივხვდი. ყველაზე მნიშვნელოვანი სპაიდერმენ სონიკისთვის არის ის, რომ დიდ ძალას დიდი პასუხისმგებლობა მოჰყვება. ღმერთო ჩემო, ემოციისგან ვიტირებ. ეს საუკეთესო პასუხია, რაც შეიძლებოდა მიმეღო. ჩააბარე. შენი კოსტიუმი გააუმჯობესებს სპაიდერ-სონის და ასევე სპაიდერ-ვინის ვენომ შედოუს. გადადიხართ მეორე კურსზე. წავედით. დიახ. ო, უკვე მწყურია ჩემი ახალი კოსტიუმის ნახვა. კარგი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სპაიდერ-სონის სკოლის მეორე კურსზე. ამ კურსზე თქვენ მოგიწევთ მოხვიდეთ ქალაქის ამ სრულად განადგურებულ ნაწილში და გადაარჩინოთ ყველა ადამიანი, ვისაც შეძლებთ. სულ 10 ადამიანი იმალება და ცდილობს გადარჩენას. ვინც მეტს გადაარჩენს, ის მიიღებს ბილეთს ბოლო კურსზე. სრულყოფილია, ყველაფერი სრულიად გასაგებია და მით უმეტეს ეხლა როცა ჩემი ახალი გაუნჯობესებული კოსტიუმი მაქვს, ძალიან მომწონს. ჩუმად სურელო, მეც მაქვს ჩემი გაუნჯობესებული კოსტიუმი და ტიტულს მე წავიღებ. სიჩუმე, ტიტული ჩემი იქნება. ხო კაცო, ეგ რო გინდოდეს მე გადავარჩენ 10 და თქვენგან არც ერთს არ დაგიტოვებთ. მეც მინდა შევჭამო ისინი, მაგრამ კარგი, ვნახოთ, შევძლებ თუ არა მათ გადარჩენას. ნაკლები ლაპარაკი, დროის ათვლა იწყება. დრო არ მაქვს და საკარგი. წავედით, წავედით, ჰით, ჰო! ოთხი ადამიანი საფრთხეშია და ის იქ ერთ-ერთია, წავედით. წავედით, აი ის უკვე უსაფრთხოდაა და გადარჩენილია, ხო? ერთი უკვე მქავს. წავედით, წავედით. ძალიან რთული იქნება დანარჩენების პოვნა. ჯანდაბა, იქნებ აქეთ. ყველაფერი ძალიან დანგრეულია. წავედით, წავედით, კიდევ ერთი ადამიანის გადარჩენა მჭირდება. ისინი ათნი არიან და მხოლოდ ერთის გადარჩენა არ შემიძლია. მოდით ვნახოთ ამ ქვების უკან. ვაუ, ვაუ, აი აქ ორი მყავს. ერთი და ორი. და შესანიშნავია, უკვე სამი გადავარჩინე. წავედით, წავედით, არ შემიძლია ზონიდან გასვლა და უნდა გადავარჩინო ისინი. წავედით, ეს აქ არის. აი ასე, ოთხი უკვე მყავს და ეს თითქმის ნახევარია. ასე რომ თითქმის ყველაფერი გაკეთებულია და დრო ამოიწურა. უკვე ყველა გადავარჩინე, ვნახოთ რა მოხდა. წავედით, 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 ყველა უნდა გადავარჩინო. ეს აქაა, შესანიშნავია, გადარჩენილია. წავედით, უკვე ერთი მყავს. მოდით ვნახოთ, ამას ალბათ ის მეორე სულელი გადაარჩენდა. წავედით, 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 ოთხი მაინც უნდა გადავარჩინო. იქნებ აქეთ იყოს. აი ისა, ამას გადავარჩენ. წავედით, წავედით და ზონაში ვბრუნდები. შესანიშნავია, უკვე ორი მყავს. წავედით, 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 კიდევ ორი უნდა ვიპოვო, სანამ ძალიან გვიან არ იქნება. აი ეს აქ. და ეს აქაც გადავარჩინე. ო, უკვე ოთხია. ესეც ალბათ იმ სულელმა სპაიდერ სონიკმა გადაარჩინა, მაგრამ ოთხს ვერ გადაარჩენდა. ასე რომ უკვე ვბრუნდები. დიახ. წამოდი, წამოდი, ვნახოთ ვის შევძლებ გადავარჩინო. არა, ამ თვითმფრინავის პილოტს ძალიან ცუდად აქვს საქმე და წავედით. სამი გადავარჩინე, უკვე ერთი არის. და მოიცა, იქ ძაცვაა, გაჩერდი იქ. სანამ სკოლაში ვარ, აქ გაცები არ იქნება. თქვენ ქალბატონო დაჩერდით, შესანიშნავია, გადავაჩინე. ხო. ხო, წავედით, დიახ. აი ესა ეს. დიახ. აბა, გარეთ გადით. აი უკვე ორს გადავარჩინე და აღარ მრჩება დრო რომ ვინმე სხვა გადავარჩინო. აი ეს რო აღარ შემაწუხო, სულ ელო. ო, თუმცა დრო აღარ დამრჩა, უნდა დავბრუნდე კლასში. ორს გადავარჩინე. რა თქმა უნდა, კარგი, გაკვეთილი უკვე დასრულდა და ძალიან იმედგაცრუებული ვარ, იმიტომ რომ არც შენ და არც შენ არავინ გადაგირჩენიათ. მაგრამ 10 ადამიანი უკვე გადარჩენილია. სპაიდერეიმიმ ორს გადაარჩინა. დიახ, ვიცი, საკმაოდ წარგად იყო, მაგრამ ძაცვა იყო, უნდა შემეჩელებინა და მეტი დრო აღარ მქონდა. ზუსტად ასეა, ძალიან კარგად გააკეთე. თუმცა ვენომ შედოუმ 4 გადაარჩინა. ჰაჰა. მადლობთ რომ აგიარეთ, პროფესორო. დარწმუნებული ვარ, რომ მესამე კურსზე გადავდივარ. დიახ, მეგობარო, ნამდვილად გადაგიყვან მესამე კურსზე სპაიდერ სონიკთან ერთად. მანაც 4 გადაარჩინა. დიახ, ვენომ შედოუ. როგორც ჩანს, საბოლოო კურსზე შევხვდებით ერთმანეთს და იქ დავამტკიცებთ, ვინ არის საუკეთესო. ასე რომ წავედით. და ახალი კოსტიუმის გაუმჯობესებით. დიახ. მე კიდევ მეც მექნება გაუმჯობესება. ძალიან ყურადღებით იყავი. კარგი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სპაიდერ სონიკის ბოლო და საბოლოო კურსზე. ვხედავ, რომ თქვენ ორმა არა ყველაზე გამორჩეულმა მგლებმა განავითარეთ თქვენი ფორმები. ო, დიახ, ეხლა სრულიად მზად ვარ, რომ ამ სულანს მოვუღო ბოლო. ჩემი ფორმაც საკმაოდ გაუმჯობესდა და თავს ბევრად უფრო ძლიერად ვგრძნობ. მგონია რომ შემიძლია ამის გაკეთება. მშვენიერია, იმიტომ რომ ყველაფერი ერთ ბრძოლაში გადაწყდება. ერთი ერთზე, ქალაქის შუაგულში. ვინც ნაკლებად დააზიანებს და ნაკლებ ხალხს შეჭამს. რა თქმა უნდა, ვინც მტერს დაამარცხებს, ის მიიღებს ტიტულს. მზად ხართ? მიწას ალოკავ, მე უფრო დიდი და ძლიერი ვარ. და მე ბევრად უფრო სწრაფი და მოქნილი ვარ. ამას მალე ნახავ. ბრძოლა იწყება. 3 2 1, შეუდგეთ საქმეს. და რადგან უფრო სწრაფი ვარ, პირველი დავარტყამ. აი ასე. წამოვეთ მფრენო, დამეხმარე. აი ასე მომწონს. ისევ გამამზადე გზისთვის. აი იქა, შეტევის მომზადება. აი იქა, საკმარისი სიმაღლეა. და წავედი, რით დავარტყამ? მგონი უკვე ვიცი. წამოდით დრონებო. დამეხმარეთ და დავამთავროთ ეს საქმე, დიახ. წამო! მოიცადე! ბევრ არსებობას ვგრძნობ. არა! თავის მეგობრებს, სიმბიოტებს დაუძახა. წამო! დრონებო, დამეხმარეთ ამ სიმბიონტების დამთავრებაში. მე უკვე. აი აქ არიან ყველა, დაწყევლილები იყავით. წამო, უნდა გავაკეთო შეტევა, რომელიც ყველას ავნებს. წამო, ეს საკმარისი არ არის. უკვე, დიახ! შენც დაწყევლილო ვარდისფრო სიმბიონტო. ჰა, წამო! ჰა, დიახ, ეს სადე, სონიკის დარტყმა. ჰა, მოვდივარ. აი ისა, თავის დიდ ფორმაში. ჩემს ფერს იღებს და ენერგიასა და სიცოცხლის უნარიანობას მაცლის. ჰა, თქვენ ყველას დაგამთავრებთ. აგამთავრებთ. კმარა, კარგი. ერთ მათგანს უკვე მოვუღე ბოლო, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. ეს ძალიან რთული ბრძოლაა. ვიცოდი რომ პატიასტად არ ითამაშებდი. თანაც ჩემს ენერგიას მართმევ. კმარა! კმარა! გზიდან ჩამომეცალე! დიახ! კმარა! წამო! ხო, მიიღე ეს დარტყმა და ესეც! ეხლა ეს სცადეთ! ჰა! წამო! ეხლა თქვენ სულელურ კლანჩებს თავს დავაღწევ! გამიშვი წყეულო! ასე რომ შენ სიმბიოტებს იყენებ. ეს საკმარისი არ არის. დრონებო, წინ! დამიცავით მათგან! და ეხლა! დადგა დრო, ბოსი, დავამთავრო! მოდი აქ! უკვე გამოავლინე მთელი შენი ძალა, ბინძურო ვირთხავ, მაშინ ეს სცადე. სადე ჩემი ბადის დარტყმები? დიახ! და ეხლა ეს სცადე, ელექტრობადე! და აჰა! დიახ, წავედით! ნახოთ, შეძლებ თუ არა რამეს ამ დარტყმის ბადით. დიახ! იმუშავა და ჩემი ბომბის ბადეც იმუშავა. ეხლა კი შემიძლია მაგრად გცემო. უკვე. ჯანდაბა. უნდა გამოვიდე იქიდან. მისი ძალა ძალიან დიდია, მაგრამ შემიძლია დავამარცხო. მხოლოდ მჭირდება ეხლა, ზუსტად ეს მომენტი. ასე რომ წინ. დიახ. უა, უა, უა! ცოტა უობასავით გახდი, არა? მგონი უკვე გვაქვს აშკარა გამარჯვებული სპაიდერ სონიკის ტიტულზე. ლუზერი! მომიწევს ჩემი სპაიდერ სონიკის უნარებით გადავიკანო, რომ ყველაზე მაღლა ავიდე. აი ესე ხდება და მივიღო ჩემი უნივერსიტეტის დიპლომი. ჰა, ჰა! ხომ ასეა, პროფესორო? და მართალია, ძვირფასო სტუდენტო, გილოცავ, უნივერსიტეტის დიპლომი შენია. ეხლა შენ ხარ ყველაზე ძლიერი სპაიდერ სონიკი, რაც კი ოდესმე მინახავს. და შეგიძლია იყო ის გმირი, რომელიც ამ სამყაროს გადაარჩენს. დიდი მადლობა! ამათ შენს გარეშე ვერ შევძლებდი, ჩემო ძვირფასო მენტორო. ეხლა როცა დიპლომი მაქვს, ბოროტებას აღარასდროს მივცემ უფლებას, ბატონოს. ასე რომ გამარჯობა დამნაშავეებო. იცნობთ ჩემს დრონებს? მგონი არა. ჰა! და უნდა გასცალოთ, რომ ცუდი საქმეების გაკეთება არ შეგიძლიათ ტერიტორიაზე, რომელსაც მე ვიცავ. მადლობა მუშაობისთვის, დრონებო, ესეც ძალიან კარგია. ასე რომ დიახ. ვინც ამ ქალაქში დანაშაულის ჩადენას და ბოროტების გაკეთებას მოისურვებს, საქმე ექნება საუკეთესოსა და უძლიერესთან. საქმე ექნება სპაიდერ სონიკთან. დიახ!